am Warlom Libertelliani, Team Georgia, European Champion. I am Judo. ჩემთვის იუდო ნიშნავს ყველაფერს ალბათ, იმიტომ რომ იუდო მომცა ყველაფერი. სან დიდი ტკივილია საერთოდ ლონდონის ოლიმპიადა და ამაზე ლაპარაკს ყოველთვის ვერიდები და ვცდილობ რომ თავიდან ავიცილო, მაგრამ ამ შემთხვევაში ვიტყვი იმას, რაც ოლიმპიადამდე შეგვიმთხვა მე და ავთანდილ ჭეკიშვილს, ჩვენ ვიყოფებოდით ბორჯომში შეკრებაზე, სადაც შეგვიმთხვა ავტოსაგზაო შემთხვევა, სადაც ძალიან დაზიანდნენ ის ადამიანები, ვისაც ჩვენ ესე რომ ვთქვათ შევეჯახეთ. და იმ პერიოდში, როდესაც ჩვენ ლონდონში ვიყავით და ოლიმპიურ თამაშებზე ვღებულობდით მონაწილეობას, ის ადამიანები იყვნენ სამტყოფოში და მათ სიცოცხლეს ესე რომ ვთქვათ საფრთხე ემუქრებოდა. აქედან გამომდინარე ორივე ძალიან ნერვიულობდით და ფსიქოლოგიურად ძალიან დათრგუნულები ვიყავით, რა და ჩვენთვის იმ მომენტში ჭიდაობა უკვე მეორე ხარისხოვანი იყო. იქიდან გამომდინარე, რომ მთელი ჩვენი ფიქრები, ჩვენ მთელი ჩვენი ესე რომ ვთქვათ ძალები და ის ყველაფერი იქეთ იყო მიმართული, რომ ის ადამიანები გადარჩენილიყვნენ და კარგად ყოფილიყვნენ. დღესდღეობით ეს ადამიანები კარგად არიან, ჩამრთელად არიან, რაც თავარია და ამაზე დიდი ბედნიერება ჩვენთვის არაფერი არ არის, რომ ეს ადამიანები კარგად არიან და ძალიან მნიშვნელოვანი შეჯიბრი იყო, მაშინ ღებულობდნენ მონაწილეობას ჩემთვის კატეგორიაში ევროპის ჩემპიონი, მსოფლიოს პრიზიორი, ოლიმპიური ჩემპიონი, მსოფლიო ჩემპიონი, ირაკლი ცირეკიძე, ზურაბ ზვიადაური, იგივე ივან პერშინი, სერგეი აიშვანდერი, რომელმაც შემდგომ 2008 წლის ოლიმპიურ თამაშებზე მედალიც კი აიღო. და მე ვიყავი ძალიან ახალგაზრდა სპორტსმენი, პირველი შეჯიბრი იყო ჩემთვის დიდებში, მაგამდე მონაწილეობაც კი არ მქონდა აბსოლუტურად დიდებში მიღებული და თბილისის სპორტ სასახლეში მოგეხსენებათ, რამ ხელა პასუხისგებლობა ქართული სპორტსმენისთვის გამოხვიდე და ამ ხელა აუდიტორიის და ესეთი გულშემატკივრის წინაშე შენი ჭიდაობი თავი დაამახსოვრო ქართულ ხალხს. საბედნიეროდ მე ეს შევძელი, გამოვედი, ვაჩვენი ჩემი მაქსიმუმი, რაც შემეძლო, გავიარე ძალიან რთული ჯგუფი, ესე რომ ვთქვათ, მეორე პირველი შეხვედრა მოუგე თუ არ ვცდები ბელარუს სპორტსმენს, მეორე შეხვედრა მოუგე ივან პერშინს, რომელიც იყო წინა წლის ევროპის ჩემპიონი, მესამე შეხვედრა მოუგე სერგეი აიშვანდერს, რომელიც შემდგომ ოლიმპიურ თამაშებზე მედლით, ესე რომ ვთქვათ, მედლით დაასრულა თავის ასპარეზობა და ფინალში გადასასვლელი შეხვედრა დავთმე ზურაბ ზვიადაურთან, ცირე უპირატესობით ვიტყვი. და მესამე ადგილისთვის ორსაბრძოლაში ლატვიელ ბოროდაუკოს მოუგე, რომელიც იყო წინა წლის ახალგაზრდების ევროპის და მსოფლიოს ჩემპიონი. ეს ჩემთვის ყველაზე დიდი, ესე რომ ვთქვათ, ნაბიჯი იყო გადადგმული დიდების ნაკრებში. ჩემი აზრით ყველაზე დიდი პრობლემა იყო ეგ, პოლიტიკური დაპირისპირება, იქ მწვრთნელების შეცვლა, შემდგომ ახალი კადრების მოსვლა. ეს ძალიან მოქმედებდა ბიჭებზე, მთლიანად ნაკრებზე, იმიტომ რომ თითქმის ჩვენზე გადაიარა ყველაფერმა, იმიტომ რომ უშუალოდ ჩვენ ჩართულები ვიყავით ყველა ამ პროცესში, გინდა არ გინდა ძალოვნებურად მონაწილეობას ღებულობდით, რაც ფსიქოლოგიურად ძალიან მოქმედებდა ჩვენზე და ესე რომ ვთქვათ, აისახა კიდევაც შედეგებზე. რაც შეეხება მეორე ფაქტორს, ვიტყოდი, რომ მიდიოდა მთლიანად გუნდის, ესე რომ ვთქვათ, გადახალისება, დიდი თაობა უკვე, თითქოს სითქმის ამოწურული ქონდა თავისი, ესე რომ ვთქვათ, მაქსიმუმი. იყვნენ ძალიან ტიტულოვანი სპორტსმენები, მაგრამ უკვე ასაკში შესულები. აქედან გამომდინარე, ნელ-ნელა ეტაპობრივად მოდიოდნენ ეს ახალგაზრდა სპორტსმენები. დღესდღეობით ვიტყოდი, რომ არის იდეალური სიტუაცია გუნდში. რას თავარია, ბიჭებს ძალიან გვიყვარს ერთმანეთი. ძალიან დიდ დროს ვატარებთ ერთად, რაც ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის და ვიტყოდი, რომ არც ერთი კონფლიქტი არ მომხდარა ამ ხნის განმავლობაში პირიქით. რიტუაცია მომნოთ ერთმანეთს, როგორ დაუდგეთ მხარში ვის რა ჭირდება, ამას ძალიან დიდ ყურადღებას ვაქცევთ და ყოველთვის ვცდილობთ, რომ ასე რომ ვთქვათ, ერთმანეთისთვის ვიცხოვროთ უყველა. სხვანაირად ჩემი აზრით შედეგს ვერ მიაღწევ და ეს ძალიან კარგად აისახება გუნდურ შეჯიბრებაში, როდესაც საქართველოს ნაკრები ერთად დგას, რამ ხელა მუხტი იგრძნობა იგივე იმ სპორტსმენის კარ, რომელიც არ ჭიდაობს და თუ როგორ ამხნევებს თავის, ესე რომ ვთქვათ, თავის გუნდის წევრს, როდესაც ის მონაწილეობას ღებულობს შეჯიბრში. ამას მე ჩემი აზრით ყველა მაყურებელი ხედავს და ყველა ადამიანი შეამჩნევს, ვინც ქართველების, ესე რომ ვთქვათ, გუნდურ შეჯიბრებას უყურებს. ეს ძალიან მნიშვნელოვანია თვითონ ფედერაციას, რაც შეეხება, არის ახალგაზრდა
ეს მე ვიტყოდი ჩვენი თაობის სპორტსმენი მე დათოსთან ერთად ძალიან ბევრ შეჯიბრზე ყოფილი ვარ ერთადაც ბევრჯერ გვიჭიდავია ერთ ოთახშიც გვიცხოვრია როდესაც ის სპორტსმენი იყო და გვაქვს საანახლო ურთიერთობა ამ ადამიანთან თვითონაც უშუალოდ ძალიან დაინტერესებულია ჩვენი ყველა ესე რომ ვთქვათ საკითხით ეს პრობლემა იქნება სიხარული იქნება თუ რაც იქნება ყველაფერს ჩვენთან ერთად იზიარებს და ეს რა თქმა უნდა ორმაგად სასიამოვნოა და ამიტომაც არის ის შედეგი რაც ესე რომ თქვათ საქართველოს აქვს ეს ერთ მუშტად შეკრული გუნდია და ეს ყველაფერს ნიშნავს არის ერთ-ერთი ყველაზე კონკურენტუნარიანი ზონა საქართველოსში თაობიდან მოყოლებული როდესაც იყო ზურაბ ზვიადაური შემდეგ ზურაბ ზვიადაური ჩაანაცვლა ირაკლი სირეკიძე შემდეგ ვიყავი მე და ეხა მოდის ბექა გვინიაშვილი ეს რა თქმა უნდა ძალიან სასიამოვნოა ადვილი არ არის ესპარეზო ისე წონით კატეგორიაში სადაც ყავს ევროპის ჩემპიონი სადაც ყავს მსოფლიო ჩემპიონი სადაც ყავს ოლიმპიური ჩემპიონი ჩემთვის უდიდესი პასუხისგებლობა არის ამ წონით კატეგორიაში გამოვიდე და ვიესპარეზო იმიტომ რომ ჩემი წინამორბედებს ისეთი შედეგი ჰქონდათ რომ მე უბრალოდ სხვა შანსი არ მაქვს რომ მინიმუმი არ გავიმეორო იმათი შედეგი რაც ჩემთვის იქნება ყველაფერი აბსოლუტურად გავხდე ოლიმპიური ჩემპიონი გავხდე მსოფლიო ჩემპიონი ამას დიდი სიამოვნება ალბათ სპორტსმენისთვის არ იქნება რაც ჩემი აზრით სრულიად შესაძლებელია იმიტომ რომ ისეთი წინამორბედები მყავდა მე რომ სხვა გზა ალბათ არ მაქვს და ქართულიგული შემოტკივარი ალბათ არც მაპატიებს იმას რომ ეს არ გავაკეთო რაც შეიძლება ბექას არის ძალიან კარგი ახალგაზრდა პერსპექტიული სპორტსმენი რომელსაც კიდევ ჯერ ერთი წელი აქვს ახალგაზრდებში საასპარეზოდ ვიტყოდი რომ ეს ჩემთვის უკეთესია როდესაც ყავს ესეთი კონკურენტი როდესაც გრძნობ მის ძალას ესე რომ ვთქვათ მე თვითონ პირადად მოდუნების საშუალება არ მეძლევა და უფრო შემართებით ვარჯიშობ იქნება გამომდინარე რომ გრძნობ კონკურენციას ეს ვიტყოდი რომ ყველა წონით კატეგორიაში რომ იყოს ესეთი რაღაცა და ყველა სპორტსმენს რომ ყავდეს ესეთი კონკურენტი როგორიც არის ბექა გუნიაშვილი მე ვფიქრობ რომ უფრო მეტი შედეგი ექნებოდა საქართველოს ნაკრებს ვიტყოდი რომ შრომის გარეშე ალბათ სპორტსმენი ვერაფერს ვერ მიაღწევს და ამ ახალგაზრდა სპორტსმენს იმხელა შრომის მოყარეობა აქვს და ისე ძალიან უყვარს ძიუდო რომ ფიქრობ ყველა დიდი ტიტული უნდა მოიგოს ამ სპორტსმენმა რა თქმა უნდა თუ ესე გააგრძელებს მინდო და სხვათა შორის ჯარჯიზე მესაუბრა ისიც ქართველი 90 კილოვარი და ძალიან სასიხარულოა როდესაც ქართველი აღწევს ესეთ დიდ წარმატებას გავიხსენოთ 2004 წელი ათენის ოლიმპიური თამაშები სადაც ბიზაშვილები ორივე ოლიმპიური ჩემპიონები გახდნენ წარმოიდგინეთ ეს რამხელა სიხარული იქნებოდა იქ საქართველოს სახელით რო ყოფილიყო და ესე რომ ვთქვათ 91 კილოგრამში და 90 კილოგრამში ქართველებს რომ მოეპოვებიათ ოქროს მედლები თანაც ერთი გვარის წარმომადგენლებს ზვიადაურებს ეს იქნებოდა ალბათ სოფლიოში ყველაზე დიდი ესე ვთქვათ ძიუდოში ყველაზე დიდი სასწაული რასაც მოახდენდა ეს ორი ადამიანი მაგრამ სამწუხაროდ მოხდა ისე რომ ჯარჯის იმ პირობების არქონის გამო მოუწია საქართველოსთან წასვლა იცი თქვენ კარგად რომ ძალიან დიდი გაჭირება იყო საქართველოსში აქედან გამომდინარე მას უბრალოდ სხვა საშუალება არ ქონდა ესე რომ ვთქვათ ვერ უფასებდა ქვეყანა ამას რაც ძალიან სამწუხაროა და აქედან გამომდინარე ადგა და მოუწია სხვა ქვეყნის სახელზე წასვლა და ასპარეზობა სადაც იგი მართლა ვარსკვლავი გახდა მართლა ყველა დიდი ტიტული მოიგო რაც კი ძიუდოში არსებობს მე ვიტყოდი რომ ერთ-ერთი კი არა ყველაზე ტიტულოვანი ქართველი ძიუდოისტია შეიძლება შერაზადიშვილი ის ახალგაზრდა სპორტსმენია მე მომიწია მასთან ასპარეზობა იაპონიაში ეხლა დაახლოებით ორი კვირის წინ ვიტყოდი რომ ძალიან პერსპექტიული და ძალიან კარგი ახალგაზრდა სპორტსმენია თქმა უნდა ის პირველი წესი სადაც როგორც ფეხი ავიდგი და როგორც ესე რომ ვთქვათ ჩამოყალიბდი ზიუდოისტად ძალიან სამწუხაროდ იყო რომ შეიცვალა წესები ფეხის შესვლა საერთოდ ამოიღეს ამაზე რა თქმა უნდა ძალიან დიდი სტრესი მქონდა ერთი წლის განმავლობაში საერთოდ ფიქრობდი გამეგრძელებინა თუ ქონდა აზრი ჩემჭიდაობას თუ არ ქონდა იმიტომ რომ ძალიან გამიჭირდა ახალ წესებზე გადაწყობა მაგრამ საბედნიეროდ მივეჩვიე და დღესდღეობით ძალიან კომფორტულად გრძნობ თავს ახალ წესებში მაგრამ ვიტყოდი რომ სპორტსმენისთვის ცოტა ესე რომ ვთქვათ რთულია ყოველ წელს რაღაც ახლის მიღება, ახალზე გადაწყობა. ძალიან ძლიერი ტურნირია, ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი ტურნირია ალბათ. ყველა ძიუდოისტისთვის, იმიტომ რომ წონაში 4 იაპონელი იღებს მონაწილეობას და რა თქმა უნდა ძალიან რთულია. ესეთი ძლიერი ქვეყნის წარმომადგენელთან როგორიც იაპონელია ჭიდაობა, ყველა ძალიან უჭირს ვიტყოდი და ამიტომაც არის რომ ქართველებს დავით ბოდავილის მერე 32 წელი გავიდა მას მერე და არც ერთი ქართველი არ გამხდარა ჩემს სასწაული მოახდინა ლევან მატიაშვილმა მძიმე წონაში 32 წლის მერე პირველი ფინალისტი ყავდა მძიმე წონით კატეგორიაში რომელიც იაპონელებისთვის არის ყველაზე პრესტიჟული
ორი იაპონელის დამარცხება შეძლო მან, მაგრამ ვიტყოდი რომ ძალიან პერსპექტიულია ეს სპორტსმენი. დღითი დღე უმატებს და ფიქრობ მომავალში უფრო დიდ შედეგებს უნდა ველოდეთ მისგან. ჩემი ბავშვობის ესე რომ ვთქვა ჰირო გმირი იყო კოსე ინოუე. იაპონელი სპორტსმენი, რომელიც სამოსმურზეც ესე რომ ვთქვა არამარტო მე, არამედ მთელი მსოფლიო ლაპარაკობდა. ეს რა თქმა უნდა იყო მართლაც გასაოცარი სპორტსმენი. იგი არის სამგზის მსოფლიო ჩემპიონი, არის ოლიმპიური ჩემპიონი და სიმართლეს გეტყვით და როდესაც ათენში მან ოლიმპიური თამაშები წააგო, მასთან ერთად მეც ვტიროდი. Ну, რა თქმა უნდა, ჩემი მწვრთნელი არის საუკეთესო გურამოდებაზე, ვიტყოდი, იმიტომ რომ ის ხელში ვარ გაზრდილი. მან ყველაფერი გააკეთა იმისთვის, რომ იამ დონეზე ყოფილიყავი და ძალიან დიდი როლი ითამაშა ჩემ ესე რომ ვთქვათ, ჩამოყალიბებაში მაგ ადამიანმა და შოთა ხავარელმა, რომელმაც ბევრი გააკეთა იმისთვის, რომ ესე რომ ვთქვათ, მე ესეთ მაღალ საფეხურზე ყოფილიყავი. იყო მომენტი, როდესაც მე არ უნდა ყოფილიყავი შეკრებაზე, მაგრამ მივყავდი, იმიტომ რომ ჩემში ხედავდნენ პერსპექტივას. უცხოელებიდან დავასახელებდი მწვრთნელს ყველაზე საუკეთესო მწვრთნელად. ევროპიდან ვაღიარებდი ჰოლანდიელ მწვრთნელს, მარტის ყველაზე ძლიერ მწვრთნელად და აზიიდან ალბათ ინოუე ისე, კოსე. და ყველაფერი მომსაზი უდო მე ამ სპორტით ვცხოვრობ. ნუ რა თქმა უნდა, ჩემი ოჯახი პირველია და ჩემ ცოლ შვილს და ჩემ ოჯახს ოჯახს არაფერი არ მიჩვენი ამ ქვეყნად, მაგრამ იმის იქით არის რაღაც რისი დათმობაც ნამდვილად არ შემიძლია, ეს არის ძიუდო.